ტურისტი გინდა გითხრა რა განსხვავება არის ჩვენ შორის? არაფერი. უყურე, ძალიან დიდი განსხვავება არის ჩვენ შაურმებზე აგიხსნი მარტივად, ქრისტი. შენ ხარ აი ესეთი დაბალი და ჯმუხი. <laughs> რა? მე ვარ აი ესეთი მაღალი, დამწერწეტა, ულამაზესი. პლუს კიდე, შენ ხარ აი ესეთი დამწვარი. <laughs> და მე ვარ ესეთი იდეალურად გაკეთებული, იდეალურად შექმნილი, ღმერთმა იდეალური შემქნა ქრისტინე. ფუნჯით ხო არ დაიხატე ბადენ? <coughs> დიახ. რას იტყვი, თანახმა ხარ ამ აზრზე? არა, რა ჯმუხი რა არის, საერთოდ ჯმუხი ვინ აი, არის? ჯმუხი არის ეს დაბალი ჯმუხი. ვინ გონია ბიჭო დაბალი? მე საერთოდ არ ვარ დაბალი და ნუ მაკლებს აი, ქრისტეს სკამზე რო ახვიდე, კიბე გჭირდება, მე კაიფები. ჯერ ეს ერთი არ მჭირდება. 1.57 ვარ და 5. ხალხო, აი ესე იტყუება სულ ქრისტე არის 1.55 ნახევარი და 2 სანტიმეტრს რო იმატებს თან გონია რომ აი ისე ტასავით გამოჩნდება. კომენტარებში დაწერეთ რომ ქრისტე არის ჯმუხი. გიორგი არის წანწერწეტ. ამას რო გავხევ, აი ესეთი ხარ შენ. დაგლეჯილი ხარ. გადი საერთოდ რა. არ ვარ მე ჯმუხი.